ნამდვილი ექიმების სალონი მოგესალმებათ. თუ კი გაინტერესებთ თქვენი თმის მდგომარეობა და რამდენი წლის გახლავთ თქვენი თმა, თმის ღერი, მაშინ ეს გადაცემის ნაწილი თქვენია. თუ კი გნებავთ, რომ თმის სტრუქტურა გაიუმჯობესოთ, მაშინ მოირწმინეთ სამი ტესტის შესახებ და ტესტის შემდგომ დიაგნოსტირებული თმის გაუმჯობესების ხერხებზეც მათ შორის. როდესაც ადამიანს ასაკი ემატება, მისი თმა ვთქვათ ხარისხს კარგავს და ყველა მისტირის ამ მომენტს, რომ მისი თმა აღარ არის ისეთი ბზინავი, ჯანსაღად აღარ გამოიყურება, მაგრამ არსებობს თურმე ამ პრობლემის გადაწყვეტის გზებიც. რა კარგი, რა დრო იყო, რო არ უნდა ვიძახოთ, ესე იგი არსებობს მათი გადაწყვეტის გზები. მაშინ გადავჭრათ ყველანაირი საკითხები არაჯანსაღმა თმასთან დაკავშირებული და მოვიპატიჟოთ სამი გოგონა, რომლის მაგალითებზეც ჩვენ შევძლებთ გავარკვიოთ, ვის თმას არ სჭირდება. მომდანდით. დაიკავეთ ადგილები. დავიწყო ტესტირების პროცესი, რა სიტყვით. გაგვეცანით პირველ რიგში გვითხარი თქვენი სახელი. მოგესალმებით, მე ვარ ნილე. ჩემი თმა საკმაოდ სქელი იყო, მაგრამ ხშირი ღების და გაღიავების შემდეგ საკმაოდ გათხოვდა. ასევე ძალიან გაუფუჭდა ხარისხი ყოველდღიური ბანვისა და გასასწორებელი საშუალებების გამოყენების შედეგად. და დღესდღეობით უკვე ძალიან მარტივად წყდება და მტრევადია. ძალიან კარგად კი გამოიყურება ასე შორიდან თქვენი თმა, მაგრამ თავად რადგან ჩივით და უჩივით, ჩვენ სწორედ ამ ჩივილებს გამოვყვებით ახლა და პირველი გავტესტავთ ახლა თქვენ თავს. კი ბატონო. ესე იგი, ჩვენ ვჭირდება თქვენი თმას არ დაგისველებთ სრულად მენანება ამ არსნობის გაფუჭება, რაღაც ერთი ღერი რომ მოვიპოვოთ, აი მოდი ბოლოში რომ დავასველოთ, როგორ. ესე იგი, ჩვენ უნდა დავასრულოთ თქვენი თმა და შემდეგ მივმართოთ ზომას. როგორ მოვიქცე მენანება თქვენი თმა? ეს გამოვყოთ. არა, ბევრია ეს რაღაცა, რამდენიმე ღერს ავიღებ. ხო. ესე იგი, დავასრულებ ახლა თმას, რადგანაც თმა გახლავთ სუსტი, მაშინ როდესაც არის სველი. შესაბამისად, რადგან ტესტირების რეჟიმში ვართ, ჩვენ გვჭირდება სწორედ ასეთი მდგომარეობაში თმა. თავზე, ასე ვთქვათ, უბნებად არის გადანაწილებული შედარებით სუსტი თმის უბნები და უფრო ძლიერი. ჩვენ უფრო სუსტ ღერების ადგილმდებარეობას ავირჩევთ და შემდეგ დავასვენებთ მას და ვეცდებით, რომ ის გავჭიმოთ, ასე ვთქვათ, გავწელოთ ერთგვარად. ესე იგი, თუ თქვენი თმა გაწყდა, მაშინ ესე იგი მართლაც ძალიან შველად ჭირდება, მაგრამ არ წყდება. ცოტა იწელება, მაგრამ მაინც არ არის ისეთი ცუდი, როგორც თქვენ წარმოგედგინეთ თქვენი მდგომარეობა. ძალიან კარგი. ჩვენ შეგვიძლია ნახოთ თოკის მაგალითზე, მაგალითად, როგორ შეიძლება გავწეროთ. პირდაპირ მივადექინილეს, მაგრამ შეგვიძლია თოკის მაგალითზე. ესე იგი, თუკი თმა არის გამომჩრალი, გამოფიტული, რასაც უჩიოდა ნილე, ესე იგი, თმის გაწელვის შემთხვევაში ის უნდა გაწყდეს. უნდა გაწყდეს. აი, როგორც აქ. აი, რა ცუდი იყო. კი ბატონო. რა შეიძლება უშუალოდ ასეთ თმას? თიკა, მინდა გითხრა, რომ არსებობს გამოსავალი. წარმოიდგინე, რომ დაზიანებული თმა თიხის ქოთნის ფორებივით არის. მასში ცარიელი ფორებია, ამიტომ ეს სიცარიელე უნდა შევავსოთ პროტეინებით, ანუ საშენი მასალით, ხო? არსებობს სპეციალური პროდუქტები პროტეინის შემცველი. ამიტომ თმის მოვლის საშუალებებში მიღებულია, რომ იქნეს გამოყენებული სწორედ აი ეს ამ ხო, პროტეინის შემცველი პროდუქტები და ამ პრობლემის მოსაგვარებლად. აი მე არ ვიყენებდი და მოხედავდა დღეში ვარ. კარგია, თუ კი არსებობს ესეთი პროტეინები, რომელიც ამ ფორებს ამოავსებს და თმას დაუბრუნებს ეს სიმთელეს. აა, ესე გამოდის. გადავინაცვლოთ შემდეგი ტესტირების ობიექტზე. ესე იგი, საკმაოდ ქერა, ღია ფერის თმა და ნახოთ ახლა რა მდგომარეობაში შეიძლება შეკეხოთ. კი. თან გაგვეცანეთ გითხარით. მე ვარ ია. ანუ მქონდა შამპუნის რეკლამასავით ესე სქელი და სტრიალა თმა და დროთა განმავლობაში გამიუხეშდა და მტყევადი გახდა. თან ფერიც ისეთი არადამზოგავია, ასე ვთქვათ, მის ჯანმრთელობისთვის, რომელსაც ატარებთ, რომელიც ძალიან გიხდებათ, მაგრამ მოდი ნახოთ, რა შეიძლება იყოს თქვენ ერთმას
იქნებ შემომჭეს. აი შემომჭე ერთი თვის ღერი. თავისით შემოგჭე. იმდენა თეთრია რომ შეიძლება არ ჩანდეს ეკრანზე, მაგრამ ნუ მე რომ მიჭირავს ხო ხედავთ ყველანი. იქნებ ჩანს. აქ ყოფი. ესე იგი ჩვენ დაგვჭირდება წყალი ამ შემთხვევაში ტესტირებისთვის და ამ წყლიან თაში მოვათავსებ თქვენ თმის ღერს და ამბავ ნახოთ რას იზავს ეს ღერი. ესე იგი რა ხდება? ესე იგი თმა არის დაფარული კუციკულებით, ესე ვთქვა, ხო? მისი ზედაპირი, რომელიც თუ კი დაზიანებულია თმის ღერი გარედან, უფრო ადვილად აღწევს სითხე ასეთი თმის ღერში და მძიმდება. შესაბამისად, თუ ეს თქვენი ღერი ჩაიძირა, ეს ნიშნავს იმას, რომ მართლაც თქვენი თმა არის დაახლოებით რა ასაკის, როგორ შეიძლება ვთქვათ. აჰა, აი თქვენი თმა ტიპტიპებს სადღაც შუა ნაწილში ჩვენი თასისა, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენი კუციკულები ეგრეთ წოდებული არის დაზიანებული, შეღწია წყალმა კარგად შიგნით და დაამძიმა და შესაბამისად ჩაიწირა. რა გჭირდება ახლა ასეთი თმის ბზინვარებისა და სიმთელის დასაბრუნებლად? როგორც ხედავთ, ავოკადოა ჩვენს მაგიდაზე, სწორედ ამ თასის გვერდზე და ასევე არის კვერცხი. კვერცხისა და ავოკადოს კომბინაცია, ესე იგი დასრესილი ავოკადო და კვერცხი მასშია თქვეფილი, 20 წუთის განმავლობაში რომ დაიდოთ თავზე, ძალიან კარგად იმუშავებს როგორც მკვებავი და გამაჯერებელი, ასე ვთქვა, თქვენი კუციკულებისა, რომელიც გახდება უფრო მთლიანი და შესაბამისად თქვენი ღერი აღარ იქნება ჩაძირვადი. დიდი მადლობა. თუ გააკეთებთ ამ ტესტს, მე მაინტერესებს როგორი შედეგი გექნება. გაგიზიარებთ. კარგი იქნება ნამდვილად. ხოდა კიდევ ერთი რჩევა, ანუ თმის დაბანა ჯობია დასრულდეს შედარებით გრილი წყლით, რაც ანუ გამოიწვევს ანუ მეტი ტენიანობის შექმნას ანუ თმის ღერში. და ეს კუტიკულები ანუ უფრო სპაზმს გააკეთებს და ანუ შესაბამისად ანუ მის ბზინვარებას, თმის ბზინვარებას განაპირობებს. ანუ დახურავს ამ კუტიკულებს რაღაცნაირ სასახელს. ხო, რაღაცა ეს. ინტერესო. დაგვჭა მესამე ტესტი და დაგვჭა ხატია. გამარჯობა. გამარჯობა, კიდევ ერთხელ თიკუნა. ესე იგი, ჩემი პრობლემა რაში მდგომარეობს? ხო, კი, გაკლამაზი გრძელი თმა. ლამაზი და გრძელი თმა არის, თუმცაღა არის შეფერილი, შეღებილი. ჩემი პრობლემა არის ჭაღარა. რაც სიმართლე გითხრა, სადღაც ერთ დღეში აღმოვაჩინე, რომ თითქმის ნახევარი თავი იყო გათეთრებული. რატომ რის ბრალია რა მოხდა, ეს უკვე აღარ იცი. ამბობ ეს სტრეს მაიცისო, ეს უცებ სტრეს მაიცის. ეს მაინცის თმის პიგმენტის დაკარგვა და ნუ ალბათ კიდევ უფრო ანუ თმის ბოლქვის ანუ თმის ძირის ანუ რაც განშიგვაქ მის სისხლის მომარაგების რამდენად ანუ რამდენად შეუძლიათ უჯრედებს ან მესამე არის უკვე ჩვენი ასაკობრივი უბრალოდ ის უჯრედები დროთა განმავლობაში აღარ გამოყოფენ თმის პიგმენტს და ამიტომ ჭაღარავდებით. ჯამრთელი თმა ანუ პროტეინით გაჯერებული ანუ სწორია და ანუ წელვადი და ასე შემდეგ, ხოლო ჭაღარა თმა, რომელსაც გამოცილია როგორც პიგმენტი, ასე მისი ცილოვანი ნაწილი, ის დაკლაკნილია ადვილად ცხრევად. ახლა როგორ ვუშველოთ ასეთ თმას? არის რაღაც გამოსავალი აქაც? ხო, ანუ ესეთი თმის მთავარი პრობლემა არის ტენის დაკარგვა და შესაბამისად ჯობია გამოიყოთ ისეთი რბილი შამპუნები, რომელიც ნაკლებად გამოაშრებს ან არ გამოაშრობს თმას. და საუკეთესო არის თუ სულფატის გარეშე იქნება ეს შამპუნი, ანუ ანოტაცია შეგვიძლია დავხედოთ. ხო, დამატებით აშრობს ხო? ხო, დამატებით აშრობენ სულფატები. ვარი ასეთი პლუსით რო არ ქონდეს სულფატი, აწერენ ხოლმე დიდი ასოებით, ასე რომ არ გამოგვეპარება ეს წარწერა. აი, ასეთ შემთხვევაში შეიძლება ეს ზეთიც მოიხმაროთ, რომ ეს გაჭაღერებული ღერები მეტად დაიმორჩილოთ. აჰა. უფრო ლამაზად გამოიყურებოთ. ესე იგი, იქიდან გამოდინე, რომ ტენიანობა აკლია ჭაღარა თმას, ამიტომ ხდება ის ცოტა უფრო უხეში, ხო, ვიდრე სხვა პიგმენტურით. ხო, ცილოვანი ნაკლებობით, პიგმენტის ნაკლებობით და ხდება მსხვრევადი და უხეში. გასაგებია. ესე იგი, იმისათვის, რომ განსაზღვროთ რა პრობლემა აქვს ჩვენს თმას, სამი ტესტირების, ესე ვთქვათ, მაგალითი შევქმნით ჩვენ სტუდიაში. მართალი ეს ერთი შეხედვით, მართლა სამივე გოგონა არის ძალიან ლამაზი, სამივეს აქვს კარგი თმა, მოვლილი როულიან ფაქტია, უბრალოდ ალბათ არც ერთს არ ჰქონდათ ინფორმაცია კონკრეტული საჭიროებისა თმის, უბრალოდ იცოდით ეს ჩივილები, რომელთაც მოხვედით რეალურად ჩვენთან. მადლობას ვუხდი ჩვენს გოგონებს და ზინვარე ლამაზ ჯანსაღ თმებს, იმიტომ რომ ქალს მართლა სამშვენებს ლამაზი თმა. მადლობა კიდევ ერთხელ.